Gavs did mogzaurovas. Ai roca, idi mogzaurovidan gemi navsaudelshi sheva da zaurebi chamoulen shvidobianat navsadgomshi, ai eseti adgomis dresasaul. Gakharebulia qvela, rom eseb shvidobianat ketila dasulda idi marfa, didi mgzauroba, da rodesat chamoulen gemidan navsaudelshi. Ik uge laparakis tavits agaraaps da tu vinme rame sheekitxeba ert or situas etqia ai mzgavsat agdgomis kadagebats uge znelia rame tqa imdenat aqsebulia siharulit chveni gulebi da ase rom ai am dresasaulze gzeli situa moklet itqvis mets tavs ar shegatsqen da moklet davasuleb chem kadagebas vitqim kholot imas rom ესეთი დღესასწაული, როგორიც არის აღდგომა, არც ერთი ჯურის, არც ერთი იდეის მატარებელს არ გააჩნია და არ შეიძლება გააჩნდეს. ეს არის მწერვალი, რაც კი რა მსოფლიო დღესასწაულები გავიღოთ ერთად შევკრიბოთ, აღდგომას ვერაფერი ვერ შეედება. იმიტომ რომ აღდგომის დღესასწაული აერთიანებს ცასა და ქვეყანას. აღდგომის დღესასწაული საოცრებაა ზმანო და დანო. აი თუ ვიტყვით რა არის უბედურება? უბედურება არის ის, ვისაც უბედურება არის, რომლებსაც ვისაც არ ასწამს ქრისტეს აღდგომა. Და ბედნიერება არის ვისაც სწამს ქრისტეს აღდგომა. იმიტომ რომ ქრისტეს აღდგომით ჩვენ აი თომარი ადამიანი ფიქრობს რაღაც galaktikebi gaxsnas ik ra ari da galaktika ra ari ჩვენ usazgroeba sasauli ra kare mixleba karitche usazgro samqarosi usazgro bedniyeri samqarosi zmano da dan ase rom es sasauta sasaulia kristes avdgomis dgesasau ჩვენ ჩვენი გულები სიხარულით სავსია და მე აი თითქმის ცეკვავდი სულიერად, ცეკვავდი შინაგან. ასე იყავით თქვენ, ასე ხართ თქვენ, ასეა ყველა ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ქრისტიანი. ამ დღეს სულიერად ცეკვავს ადამიანი. ისე როგორც დავით წინასწარმეტყველმა იცეკვა, როდესაც გადაქონდა კიდობანი სულიერად გახარებულმა. ისე როგორც პავლე მოციქული ცეკვავდა, როდესაც ერთი ადგილიდან მეორეზე გადადიოდა და ახარებდა ქრისტიანობას ყველას, ამ დიდ ბედნიერებას. ისე როგორც იცეკვა იუსტინიანე დიდმა, როდესაც აღაშენა საოცარი ტაძარი, აი ეს სოფიისა შევიდა შიგ და გაოგნებულმა ცეკვა დაიწყო. აი ესე ძმანო და დანო, ვიცეკვო, ვიცეკვო სულიერად, გავიხარო ქრისტე აღდგა. Ulmobelat gamgebelat kaltulebrim sa shashusa nirgvatnitsa glovita atsa pravadu budda glovitomita atsa pravada atsa chena atsa chesmerjalo atsa chena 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 atsa ch
ყველა და პალაჩვენია თავი წინაღლისა იმზე აღმოფრინე აღმოფრინა ჩვენ წინაშე აწვილი ნებრივისა კიდობისა როკინა დავით მანაბრაზე პალაჩვენერი დაიგულდა და საბოლოო Milioni de din